Turkish საქართველოში ინვესტირებით თურქეთის მსხვილი საინვესტიციო კომპანიებია დაინტერესებული. Თურქეთის საქმიანი წრეების წარმომადგენლები იმყოფებიან თბილისში, მათ შორის სტარვუდის პრეზიდენტი. Დელეგაციის წევრები საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელს შეხვდნენ და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივები განიხილეს. Საპარტნიორო ფონდი ამ ეტაპზე უკვე თანამშრომლობს ერთ-ერთ უმსხვილებს თურქულ საინვესტიციო კომპანია ჩალიქ ჯგუფთან, რომელიც გარდაბაში მნიშვნელოვან ენერგეტიკულ პროექტს ახორციელებს. Saubari შეეხება რამოდენიმე მიმართულებით თურქული ბიზნესის განვითარებას. Უპირველეს ყოვლისა ეს არის ხეთქი და ხეთქის გადამამუშავებელი საწარმოს შექმნა საქართველოში. Მათ აქვთ რამოდენიმე საინტერესო პროექტი უკვე აჭარაში განხორციელებული და მათთვის საინტერესოა ამ ბიზნესის გაფართოება საქართველოს მასშტაბით სხვა რეგიონებში და რაიონებში. აქ ახლა წარმოდგენილია ახალი ინვესტორი, რომელმაც უკვე ჩადო ბათუმში დაახლოებით 12 მილიონი ლარის ინვესტიცია. Ახლა სურს კიდევ ახალი, უფრო დიდი ინვესტიციის განხორციელება. ის ხელს შეუწყობს დასაქმებას. Ასევე ბევრ სხვა ფაქტორს, რომელთაც პროექტის ფარგლებში ჩვენ განვიხილავთ. Იმედი მაქვს, ეს იქნება დასაწყისი მეტად ნაყოფიერი და ეფექტური თანამშრომლობის საქართველოსა და თურქეთს შორის.